Veronica FM. Ეკა კაკულიასთან ერთად. Საფულჭელის მეჩეთის მინარეთი, რომელიც თბილისში ექსპერტიზისთვის ჩაიტანეს, უკვე სოფლის სიახლოვეს არის გადატანილი. თბილისის მერის გიგი უგულავას სასამართლო პროცესი 18 სექტემბერს განახლდება. Eterșia Radio Medii s-a informat eu gama șoaba Kronika FM studia și mușa obseca capul. Am stăpul celis minareti romelis fili și expertizi stui șai tane sucă soplis ia hlove sa agade tane izregur celis musa hlove bați hadă soplis mi de bare țart mi scritam de bare hăt că scade ma mușa obul carhane stan halfrabo ba musa hlove ba vara udobs rom halfrabo ba minareti scade tane am gama uizuia. Păcurte muslim ta kaușiri scam zvanil ma dariel na kaidze. Canat scade minareti soplul celis și sa spultanari scade tane limisit mit muslim reus mecheti sa da minareti. Ეს მშენებლობასთან დაკავშირებით სამართლებრივი ბაზის მოწესრიგების იმედი აქვს. Რესპუბლიკური პარტია ადიგენის რაიონის სოფელ ჭელაში განვითარებულ მოვლენებზე განცხადებას ავრცელებს. მასში ნათქვამია, რომ მინარეთის მშენება მეჩეთზე მართლაც კანონდარღვევი და თვითნებურად მოხდა, რაზეც სახელმწიფოს მხრიდან აუცილებელი იყო რეაგირება, მაგრამ როცა საქმე ეხება რელიგიას, სახელმწიფომ უნდა გაითვალისწინოს საკითხის დელიკატურობა და ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რათა არ დაუშვას რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირება. მსგავს შემთხვევებში სახელმწიფო ისეთი გადაწყვეტილების მიღებას უნდა ცდილობდეს, რომ არც მორწმუნეთა რელიგიური გრძნობები იყოს შეურაცხყოფილი და კანონის მოთხოვნაც ახლდეს. Რესპუბლიკელები ახალციხეში გამართულ აქციასაც გამოეხმაურნენ, ასეთი ტიპის საპროტესტო აქცია, რომლის მიზანიც პირდაპირ გაცხადებულია, როგორც კანონდარღვევა, ანუ სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებისთვის ხელი შეშლა თავისთავად მიუღებელია და იმავდროულად ელემენტარულად სამართლიანი ჩვენს ქვეყანაში, სადაც ყოველთვის საფუძვლიანად ამოყობდნენ რელიგიური ტოლერანტობის საუკუნოვანი ტრადიციით, ნათქვამია რესპუბლიკელების განცხადებაში. Britanetis elchi adigenis raioni sopul celashi ganvitarebul molinebtan dakavshirebit komentars aketebs Aleksandra Holholis ganchadebit is vitarebas adglze jer ar gatsnobia, tumsa ambos rom religiis tavisupleba qola kvelnistvis mishnelovania da Britaneti amas mkhars uchers. Ჩვენი ქვეყანა მხარს უჭერს რელიგიურ თავისუფლებას. ვრცელ კომენტარს ვერ გავაკეთებ ამ თემაზე, რადგან ადგილზე არ ვიმყოფებოდით. თუმცა კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სხვადასხვა აღმსარებლობის ჯგუფების უფლებების დაცვა დემოკრატიულ სახელმწიფოში ერთ-ერთი მთავარი ღირებულებაა. Kronika FM, ეკა კაკულიასთან ერთად. Განვითარდება გამოშვება თბილისის მერის გიგი უგულავას სასამართლო პროცესი 18 სექტემბერს განახლდება. თბილისის საქალაქო სასამართლოში გიგი უგულავას სასამართლო პროცესი დასრულდა. Პროცესზე ბრალდების მხარის 4 მოწმე დაიკითხა. Კერძოდ 2006 წელს რიყის ტერიტორიის საკონკურსო წესით გასხვისებისა და აღნიშნული მიწის ნაკვეთის გაყიდვის კანონიერებასთან დაკავშირებით ბრალდების მოწმეებს მერის საკრებულოს, ასევე მიწის მართვისა და განკარგვის კომისიის წევრები წარმოადგენდნენ და მათ შეკითხვებს უპასუხეს. Პერიოდში ვიყავი მიწის მართვის და განკარგვის კომისიის წევრი, ვიყავი როგორც საკრებულო საფინანსო საბიუჯეტო კომისიის წევრი. ჩემთვის თავი იყო რა თანხას მიიღებდა ქალაქი, რა ვადებში მიიღებდა ამ თანხას და ზუსტად ამით ვიხემძღვანელი, როცა დეველოპი კონკრეტულ გააცხადებს. მე ვარ მოწმე რიგის გასხვისების ეპიზოდთან დაკავშირებით. მე ვთვლი, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი, არანაირი კანონდარღვევა არ მომხდარა რიგის გასხვისების მომენტში. შეკითხვები იყო აბსოლუტურად მიუღებელი ჩემთვის, იმიტომ რომ ერთი და იგივე სახის შეკითხვები იყო. მივიღებდი თუ არა დოკუმენტაციას, რომ არ ყოფილიყო რაღაცა კონკრეტული, პასუხი იყო ერთი და იგივე. გასხვისებაში ამ ტერიტორიის გასხვისებაში ნამდვილად არაფერი კანონსაწინააღმდეგო არ იყო და შესაბამისად რაიმე კრიმინალის ძიება ამ ნაწილში უსაფრთხოა აბსოლუტურად ჩემს აზრით. სასამართლოს ხდომის დასრულების შემდეგ კომენტარი გიგი უგულავამაც გააკეთა. ესე თქვა, დაკითხვებიდან გამოჩნდა, რომ ბნელო ტახში ეძებენ კატას, იმიტომ რომ ეს გაყიდვა იყო აბსოლუტურად საჯაროდ. ყველა მაშინ მოქმედი ტელევიზია თუ საინფორმაციო საშუალება ესწრებოდა ყველა სხდომას მიწის კომისიის და ეს კომისიის წევრებმაც დაადასტურეს, იყო შეჯიბრებითობა, იყო სხვადასხვა წინადადებები და კონკრეტულად თქვეს კიდეც კომისიის წევრებმა, რითი იხემძღვანელეს. იხემძღვანელეს ერთი ფისკალური ეფექტი იყო, ანუ ის თანხა სწრაფად, რომელსაც ბიუჯეტში გადაეხდა კერძო კომპანია, და მეორე, რომ პრინციპულად წინააღმდეგი იყო კომისია და ბუნებრივია მერიაც, რომ იქ რაღაც საცხოვრებელი სახლები აშენებული ხო. ავიდან ბოლომდე თითიდან გამოწვეული პოლიტიკურად მოტივირებული პროცესი. გავხსნა, კანონი ვითხოვს, ჩემთვის ცხოვრებისეული გამოცდილება, მონაწილეობ ამ პროცესში და არანაირ პრობლემას არ ხედავ. შედეგსაც დავინახავთ. შედეგს დავინახავთ, მეც მაინტერესებს, მოვიდეს ვიგინდარა ჯოზეფ კეი და მიცეს სასამართლოზე ჩვენება. და რასი ბლოკობს, ამასაც საზოგადოება დაინახავს. Kronika FM, ეკა კაკულიასთან ერთად.
განაგრძობთ გამოშვებას დიდი ბრიტანეთის ელჩის ალექსანდრა ჰოლჰოლის განცხადებით. ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნები საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამის შესახებ ელჩმა ქუთაისში ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატთან გიორგი მარგველაშვილთან დახურული შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მარგველაშვილის თქმით, შეხვედრის დროს მიმდინარე პროცესები განიხილეს და ქართულმა მხარემ ბრიტანეთს თხოვა, რომ რაც შეიძლება აქტიურად იყოს ჩართული საპრეზიდენტო არჩევნების გასუქებით. ბრიტანეთის ელჩის განცხადებით, ბრიტანეთის საპრეზიდენტო არჩევნებს აუცილებლად დააკვირდება. Ჩვენ განვიხილეთ მიმდინარე პროცესები. ძირითადში ჩემი თხოვნა იყო, რომ რაც შეიძლება აქტიურად იყოს ჩართული ბრიტანეთის მხარე მიმდინარე არჩევნების გასშუქებასა და მათზე დაკვირვებაში. იმიტომ რომ ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია საერთაშორისო თანამეგობრების ჩართულობა და იმის უზრუნველყოფა, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად. ვისაუბრეთ საქართველოსა და დიდი ბრიტანეთის ურთიერთობებზე, მათ შორის ეკონომიკური კუთხით. რაც შეეხება საპრეზიდენტო არჩევნებს, ვაკვირდებით წინასაარჩევნო გარემოს და სხვა კანდიდატებთან შეხვედრებსაც გეგმავთ. სალომე ზურაბიშვილი ევროკავშირის ელჩი საქართველოში, ფილიპ დიმიტროს შეხვდა საქართველოს გზის ლიდერმა დიპლომატს. კანონმდებლობის ის მუხლი გააცნო, სადაც ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირი საპრეზიდენტო კანდიდატად რეგისტრაციაზე საუბარია. ზურაბიშვილის განცხადებით, მას არჩევნებში მონაწილეობის სრული უფლება აქვს. ცეკოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ცესკოში განაცხადს ორ შაბათ შეიტანს. მე მივაწოდე სრული ინფორმაცია იმის შესახებ, რაზედაც ადრე ვილაპარაკეთ, ანუ რა არის კანონმდებლობა, სხვათაშორის არაფრის ახსნა არ დამჭირდა, იმიტომ თვითონ არის იურისტი და ძალიან კარგად წაკითხულიც ჰქონდა კონსტიტუცია და არანაირი დამატებითი კითხვები არ ჰქონდა და სრულიად იზიარებს იმ აზრს, რომ კონსტიტუცია არის ნათელი და არაფერს სხვას არ მოითხოვს. დანარჩენი ხლა რა აქვს სათქმელი ამ თემაზე, ალბათ თვითონ იტყვის მოცემულ მომენტში, მე არ შემიძლია ვილაპარაკო მის მაგივრად, მაგრამ მე ვარ ძალიან მაყოფილი ამ შეხვედრით და მესმის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ძალიან ახლოდან აკვირდება ამ სიტუაციას, არის ძალიან დაინტერესებული. ყველამ ვიცით, რომ მზადდება ამ წლის ბოლოსთვის ვილნიუსის სამიტი, რომელიც საქართველოსთვის უნდა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ და საპრეზიდენტო არჩევნები და მათი ჩატარება სამართლიანად და კანონიერად არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამ განხილვისთვის. არც იმედი არ მაქვს, არც ოცნება, მე ვიცი. ამ წუთებში კი სალომე ზურაბიშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩ საქართველოში რიჩარდ ნორლანდს ხვდება. რადიო იმედის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში მუშაობას 16 საათზე განაახლებს.